მოგესალმებით, ხან მოკლე შესვენების შემდეგ სამხრეთის კარიბჭეში განახლდა ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, რომელიც კვირის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას ეთმობა. მე თამუნა უჩიძევარ და დღეს ჩვენ ახალციხის ციხის პრობლემებზე ვისაუბრებთ. ქალაქის თვითმმართველობამ ახალციხის ციხეს მიმდინარე წელს დოტაცია გაუნახევრა. 400.000 ლარის ნაცვლად ახალციხის ციხეს 200.000 ლარით დააფინანსებენ. ამის გამო ახალციხის ციხიდან 18 თანამშრომელი გაათავისუფლეს, დარჩენილებს კი ხელფასი დააკლეს. ასევე ფინანსური პრობლემების გამო შესაძლოა ახალციხის ციხეზე მიმდინარე წელს წყლის აუზები ცარიელი დარჩეს. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ციხე დოტაციაზე აღარ იყოს და ადგილობრივი თვითმმართველობიდან დაფინანსებას აღარ იღებდეს, ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ახალციხის მერი გიორგი კოპაძე და ახალციხის ციხის დირექტორი დროებით მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ილიას იდამონიძე. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის და ვიდრე კითხვებს დაგისვამდეთ, მინდა გიჩვენოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ახალციხის ციხის დაფინანსებისა და ზოგადად მის მომგებიან ობიექტად ქცევასთან დაკავშირებით მოვამზადეთ. ნახოთ სიუჟეტი. 2015 წელს ახალციხის ციხეს ადგილობრივმა თვითმმართველობამ სუბსიდია შეუმცირა, რასაც ციხეში თანამშრომლებისა და ხელფასების შემცირება მოჰყვა. ახალციხის ციხე, რომელსაც რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობა უნდა გაეუმჯობესებინა, გახსნის დღიდან 3 წლის შემდეგ ისევ დოტაციურია. ახალციხის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი, რომლის დროსაც ციხე აშენდა, ფიქრობს, რომ ციხეს ჯერ ისევ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება სჭირდება. ჩვენს მერე თითითიძე არავის არ დაუდია და არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ ბოლომდე, ასე ვთქვათ, წარმოაჩინოს თავისთავად ახალციხის ციხე. აღარაფერი აღარ გაკეთებულია. გულისხმობ იგივე არამარტო ინფრასტრუქტურულ პროექტებს. შესაძენია რაღაც ისეთი აგრეგატები, დანადგარები, რაც ტურისტ კიდევ დაახარჯებს რაღაც. უხეში ნათქვამია ეს, მაგრამ თუ გინდა ტურიზმის აღორძინება, მთავარი არის ტურიზმში ის მთავარი დადებითი, რომ ტურისტმა რაც შეიძლება ბევრი ფული დახარჯოს ადგილ. ციხეზე რომ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტია განსახორციელებელი და თან ისეთი, რომ ტურისტი ახალციხეში მეორედ ჩამოიყვანოს, ამაზე დემოკრატ მეცხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძეც საუბრობს. თუმცა მისთვის გაუგებარია, რატომ დაარეგისტრირა მაშინდელმა თვითმმართველობამ ციხე არამომგებიან არაკომერციულ იურიდიულ პირად. ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, რომელიც ჩამოსული იყო და ციხე დაათვალიერა, ძალიან კმაყოფილი იყო, მაგრამ არაფერი არ არის იქ ისეთი, რისთვისაც მეორე ჩამოსვლა მოგინდება. აი ამ კუთხით უნდა დაიწყოს ალბათ მუშაობა. ელემენტარულად მხოლოდ მუზეუმი და შენობები არაფერს არ ცვლის, იქ უნდა დაემატოს გარკვეული ინფრასტრუქტურული ობიექტები. ძალიან ბევრი იდეები არსებობს, თუნდაც ციტადელზე ჯოგრიტების დამაგრება. ახალციხის ციხის თანამშრომლები კი მიიჩნევენ, რომ ისეთი კულტურული დაწესებულება, როგორიც ახალციხის ციხეა, ყოველთვის სახელმწიფო დოტაციაზე უნდა იყოს. თუმცა აცხადებენ, რომ ციხეზე შემოსულ ტურისტს ქალაქის ბიუჯეტისთვის შემოსავალი მაინც მოაქვს და თუ ტურისტი ციხეზე ბილეთში 5 ლარს იხდის, ქალაქში გაცილებით მეტს ხარჯავს. დოტაციის შემცირების გამო კი თანამშრომლები ფსიქოლოგიურ ტერორში არიან. 320 ლარით არსებობა უბრალოდ შეუძლებელია. მით უმეტეს, ჩვენ უბრალოდ დარბაზებში არ გვერდება მხოლოდ საუბარი და ექსკურსიის ჩატარება. ჩვენ მთლიან ციხეს ვემსახურებით და ციხის ფართობი კიდე მოგეხსენებათ 8 ჰექტრამდე აღწევს. ყოველი წლის ბოლოს, აი რაც ეს ციხე არსებობს, ფაქტიურად ტერორის ქვეშ ვართ, რომ აი შეგამცირეთ, წახვალთ, ვინ შტატზე არ ხართ და ხელშეკრულებით ხართ. ფაქტიურად ტერორია რა, ეს არის მორალური და ფსიქოლოგიური ტერორი, რომელიც ხორციელდება გიდებზე, რომ თქვენ არ ხართ საჭირო ზამთრის განმავლობაში, თუ უნდა წახვიდეთ. ციხეს დოტაციის გარეშე რომ ფუნქციონირება გაუჭირდება, ამაზე ბუღალტერიც საუბრობს. მისი თქმით, ფინანსური პრობლემების გამო მიმდინარე წელს შეიძლება წყლით აუზებიც ვერ აივსოს. 200.000 სუბსიდია, რომელიც მუნიციპალიტეტმა ციხეს დაუდგინა, ასე ვთქვათ, და ლიმიტი დაუწესა, მარტო სახელფასო ფონდსაც არ ყოფნის. სახელფასო ფონდი 2015 წლის განმავლობაში, ეს არის 211.440 ლარი. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ბატონო ილია, დოტაცია, რომელსაც ღებულობს ახალციხის ციხე მიმდინარე წელს, ეს სახელფასო ფონდსაც ვერ ფარავს. დოტაციის შემცირების შემდეგ, გარდა იმ პრობლემებისა, რაც სიუჟეტშიც დავინახეთ, კიდევ რა პრობლემების წინაშე დადგა მიმდინარე წელს ახალციხის ციხე? მოგესალმებით, პირველში დაემაყურებინეთ, მოგესალმებით. სუბსიდიის შემცირება არ ნიშნავს იმას, რომ ციხე ფუნქციონირებას დაკარგავს და იმას ვეღარ შემასრულებთ კიდე იმ აუზების გავსებით. იყო ისეთი შტატები, რომელიც ზამთრის პერიოდში არ არის საჭირო ეს.
არის გამწვანების სპეციალისტები, რომლებიც დავტოვეთ რამდენიმე იქ. Სამთავში უფუნქციოთ არიან, არის წყლის სპეციალისტები ასევე, მარეგულირებლები. შემცირება გამოიწვია ძირითადად ამ კუთხით. დიახ. და ხელშეკრულების გაუქმება. Რო იქ შეგვიმცირებინათ თანამშრომლები, ცოტა გაბერილი შტატები იყო, ეს უნდა აღვნიშნო, იმიტომ რომ დაწყების დღიდან მუშაობდა, ვიცი დაახლოებით ჩამოყალიბებული ვართ, რომ რა არის საჭირო. ამას ყველა ითავისებს ის თანამშრომლები. Ამიტომ მე მგონი შეიძლება სხვა კუთხით მიუდგეთ ამას. Რამდენი თანამშრომელია, უნდა ჩამოყალიბდეთ, რამდენია საჭირო სისტემატიურად მუშაობისათვის და როდის უნდა დავიქირავოთ ხელშეკრულებით, დაახლოებით აპრილიდან როცა სამუშაოები გვემატება. Იგივე გამწვანებაში, იგივე წყლის სპეციალისტები. წყალთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როგორც თქვენმა ბუღალტერმა ჩემთან საუბარში განმარტა, გასულ წელს როცა დოტაცია იყო 400,000 ლარი, აგვისტოში შეივსო აუზები წყლით, იმიტომ რომ სწორედ ფინანსური პრობლემის გამო აგვისტომდე ვერ მოხდა აუზების შევსება და ამიტომ ხო არა არის ძალიან რეალური საფრთხე, რომ რადგან წელს დოტაცია ნახევარი გვაქვს. Ვარტა შეიძლება მე ვერ გავუსწორო, იმიტომ რომ ასათვისებელი გახდა სუბსიდია, თუ დაუშვათ ჩვენ თანხები არ ქონდა და იმიტომ არ ვავსებდით, ის სუბსიდია არ უნდა დარჩენილიყო აუთვისებელი. ეს იყო რომელიღაცა იმ ხელმძღვანელის გადაწყვეტილება, თანხების დაზოგვის მიზნით აუზები არ შევსებულიყო. ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა. თუმცა ამის საშუალება იყო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ხო გვაქვს ჩვენ წლიური ანგარიში, რამდენი დაიხარჯა, როგორ დაიხარჯა, იქ დაგვრჩა სუბსიდია აუთვისებელი. დაახლოებით 70 თუ 80,000 ზუსტად არ მახსოვს. ესე იყო საშუალება გადახდის ფულის და წყალი ყოფილიყო აუში. მაგრამ ეს ჩემი პრეოგატივაც არის, იმიტომ რომ მატერიალურ-ტექნიკურ სამსახურში მუშაობ. იქ პირდაპირ ბრძანება იყო, არ გაგვიქვს აუზები. არ შეგვიქვსო. ეს რომელი ხელმძღვანელის დროს? ბიჭაშვილის დროს. ბატონი გუჯაროცა იყო. ბატონო გიორგი, როც ვიდრე სუბსიდიას შეამცირებდით, თუ დაითვალეთ, თუ დაიანგარიშეთ, თუ მოკლედ თუ იმსჯელეთ იმის შესახებ, რა პრობლემების წინაშე შეიძლებოდა დამდგარიყოთ ციხეს სუბსიდიის განახევრების შემდეგ. როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? მოგესალმები ჩვენ დაღმაყურებლებს, ინტერნეტ დაღმაყურებლებს. მადლობა მინდა გადავიხადოთ, რომ მოგვიწევეთ და უფრო ფართო მასებს გავაცნოთ ჩვენ ხედვას, იმიტომ რომ სხვადასხვა ჭორები დადის და სხვადასხვა ციხე ჩერდება, ციხე გაუქმდება. ამის შესახებ მინდა გითხრათ, რომ ციხე არ გაუქმდება პირიქით. მისი მუშაობა უფრო გააქტიურდება და გააქტიურდება იმის ხარჯზე, რომ იქ იქნება სწორი მენეჯმენტი, რომელიც რბილად თუ ვიტყვით, წინა შემთხვევებში არ იყო სწორი მენეჯმენტი და ამის გამო ეს ყველაფერი ხდებოდა, რაც ხდებოდა ციხესთან დაკავშირებით. გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით, ზუსტად აქედან გამომდინარე, ჩვენ ბატონ ილოსთან ერთად ასევე საკრებულოს სათანადო კომისიებთან ერთად, სპეციალისტებთან ერთად შევისწავლეთ ეს ბიუჯეტი, რომელიც 400,000-თან ერთად იყო და ძალიან ბევრი ისეთი თანხები ვნახეთ იქ, რომლებიც რბილად რო თქვათ არ იყო საჭირო და უფრო იმ ნაკლები თანხითაც გაკეთდებოდა. ეხლა ის კომფორტული მდგომარეობა, რომელშიც ციხე იყო მთელი წლების განმავლობაში, აი ამ სუბსიდიებთან დაკავშირებით, რომელიც თავის დროზე 700 რაღაცას ითვალეს, 750,000-დან დაიწყო და მერე ნელ-ნელა ზუსტად იმ რეალობამაც ჩვენა, რომ ამის გადახდები 450 ეს თანხა ხო არ იყო თავიდან, 450 მერე მიიღო 2012 წელში საკრებულომ, ასევე მერე კიდე შეამცირა 400,000-მდე 50,000 მოაკლდა. ჩვენ უკვე მივიდით იმ რეალობამდე, რომ ეს 200,000-მდე წელს უნდა დაყვანილიყო 2015 წელში. მაგრამ აქ არის ლაპარაკი რაზე? ეხლა ციხის საშტატო განრიგი, რომელიც შედგენილია თავის დროზე, ითვალისწინებს 37 თანამშრომელს. მაგრამ შემდგომ ცნობილი მოვლენების გამო, იქ ვიღაცა სპირადი ინტერესების გამო, იქ რაღაც თავისი 37 უკვე რაღაც შტატით გულისხმობთ. შტატით და 37 საშტატო განრიგი ითვალისწინებს ასევე 4 თანამშრომელს, მაქსიმალურად 4 თანამშრომელს კიდე ხელშეკრულებით აყვანას. კანონი ასე ითვალისწინებს, ესე იგი 40-მდე თანამშრომელს. ეხლა ესეც არასწორია, იმიტომ რომ ამდენ თანამშრომელს ვერ მოულით ჩვენ ციხეში, მაგრამ ჩვენ რეალურად შევისწავლეთ ეს და ეს ვერ მოულის. მათ მინიმუმი თავის დროზე შეიძლება ზამთარში ძალიან გაჭიროებით მოუაროს ამან, მაგრამ ძალიან შემცირებით, აი ესეთი
მუშაობ დიდი მუშაობის ფასად, მაგრამ ზაფხულში ეს არ არის რეალურია და ზაფხულში ხელშეკრულები თუნდაც აიყვანონ ზედმეტი მეტი თანამშრომლები, რომლებიც ეს არის იგივე გიდები, იგივე მარეგულირება, მაგრამ არ გჭირდება 100 სეზონი ამას ის ხმართ ხო? და ეს არ გჭირდება ჩვენ როგორც იყო იქ 104 კაცი. რომლებიც ეს ფაქტია, მაგრამ შემიძლია არ გითხრათ სამ აქ გიდი საუბრობდა ჩვენ სიუჟეტში, რომელიც ამბობს რომ 320 ლარი აქვს მას ანაზღაურება. თქვენ იცით რომ ციხის ფართობი შეადგენს 7 ჰექტარს და დღის განმავლობაში როგორც გიდები აცხადებენ, მინიმუმ 7 და მაქსიმუმ 4 ექსკურსიის ჩატარება უხდება. ეს საკმაოდ შრომატევადი საქმეა და ალბათ დამეთანხმებით რომ 320 ლარი მათი შრომის. კი, ნამდვილად ვთვლი რომ ხელფასები არასწორად არის და არამარტო ამ სისტემაში, ეს მთლიანად ბევრ სისტემებში, რომელიც ჩვენი ინფრასტრუქტურა, მე ხა პირადად ჩემ ქალაქის ინფრასტრუქტურებზე ვლა, ძალიან დაბალია ხელფასი. იგივე საბავშვო ბაღებში, იქაც დიდი პასუხისმგებლობა, მაგრამ ეხა ჩვენ ციხეს ვლაპარაკოთ. კი, გეთანხმებით ამაში, მეც გეთანხმებით, მაგრამ სუბსიდიის შემცირება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ხელფასები ვერ გავზარდოთ და ვერ გავგვა. ეს უბრალოდ უფრო მეტი უნდა იმუშაონ, უფრო მეტი სხვა ხედვებით უნდა მიუდგეთ მათ ხელფასებს და ჩვენ ამაზე გვაქვს ჯელობა, მუშაობთ და ფიქრობთ, როგორ გავუზარდოთ ხელფასებით. ფიქრობთ, ეს მოხდება იმის ხარჯზე, რომ მათ სწორი მენეჯმენტის საშუალებით შემოსავლები მეტი გაიზარდოს და მაშინ არც ბატონილოს და არც მე და არც არავის იმის სურვილი არ აქვს, რომ ციხეს თავისი მოპოვებული თანხები ქალაქის მიმართულებით გამოართვას და ის ციხეს არ მოხმარდეს. ეხლა არ შემიძლია, არ შევეხო უბრალოდ სიუჟეტი რომ ნახე, მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა თქვენ გამგებელი ახსენეთ ეს ადამიანი, ნუ გელა დემეტრაძის იმას მინდა შევხედოთ. ამ თემასთან დაკავშირებით ცოტა გადაცემის ბოლოსკენ ვისაუბროთ. მე რამ მინდა გითხრათ, დიახ, აუცილებლად შევეხებით ამ თემას და მე მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ პირადი ინტერესით გაზრდილი კადრების რაოდენობა. კი, ვიღაცის ათასაური, ვიღაცის მეგობარი. რას გულის ხმობ თამაში? აი, იყო ძალიან ეს გაბერელი კადრები ამას ნიშნავს რა. ამას ნიშნავს ზუსტად ეს ვიღაცის ვისი, აი ვინც იყვნენ ხელმძღვანელები, ხო რა თქმა უნდა, ხო ბელი ხელმძღვანელების და ნუ ალბათ ხა სხვანაირად აბა ამას ვერაფერს ვერ დაარქმევ, როდესაც თანხები სუბსიდია მიმართულია იქითკენ, რომ ციხეს რაღაცა გაუკეთეს, უფრო გაუმჯობესდეს, უფრო მეტი რაღაც გაკეთეს და ამ დროს ეს ხელფასებზე იხარჯებოდა ეს თანხა ძირითადად თანხა, მაგრამ მე ხა პირადად კოლექტივთან ეს მინდა აღნიშნონ და ყოველთვის აღნიშნონ, არავითარი შეხება და თუნდაც ეს ადამიანები რომლებიც ხელშეკრულება დაუმთავრდა წავიდნენ, რაღაც უკმაყოფილების გნომა და რომ მაშინ თავის მოვალეობას არ ასრულებდნენ და ამის შესახებ მე არაზუს არ მესაუბრობ, პირიქით მადლობა მინდა სულყველას უთხრა, მაგრამ ჩვენ რეალობიდან უნდა გამოვიდეთ, რეალობიდან და ისინი ხელშეკრულებით აიყვანენ, ეხლა თუ კანონის მხრივ აიყვანეს, გავუვიდა ამ ხელშეკრულებას და ციხის ხელმძღვანელობა თვლის რომ და მეც ვთვლი ესე რომ უკვე აღარ არის შტატები საჭირო და წავიდნენ. თუ კი დაჭერდება სეზონზე, ისე მოიწვევენ და ისე მათ მოიყვანენ. თუმცა რამდენად იქნება ამის საშუალება, ეს უკვე რატომ არ შეიძლება? უკვე მე გეტყვით, რომ იანვრის თვეში 2015 წელს უკვე მატება არის იმის ხარჯზე, რომ მენეჯმენტი სწორად წავიდა, რეკლამირება დაიწყეს, ბატონიილო მისი სპეციალისტები უკვე იყვნენ ბაკურიანში, ერთი შემოვლით უკვე 100 მეტი ვიზიტორი გაიზარდა. რა წარმოიდგინეთ, ესო საქართველოს მასშტაბით წავიდეს ესეთ სიტუაცია, რამდენად გაიზარდება, გაიზდება ვიზიტორების რაოდენობა. როგორც ბატონმა გიამ განაცხადა, დაიწყო ციხემ რეკლამაზე ფიქრი და გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობაც. დღეს რა რესურსი აქვს ციხეს იმისთვის, რომ ის მომგებიანი გახდეს? მომგებიანი რამდენად გახდება, მაგას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირი დატვირთვა აქვს ახალ ციხეს. ძირითადი მიზანი მაინც არის, ჩემი აზრით, ინფრასტრუქტურის განვითარება ქალაქში, რაიონში. მოვლა პატრონობას აღნიშნეს წინა იმაში, 80 ადამიანამდე ჭირდება მინიმუმი ეს, რომ ნამდვილად ფუნქციონირებდეს. დამოკიდებულია ვიზიტორების შემოსვლას. საერთოდ ვიზიტორების მოსაზიდად უნდა გაკეთდეს. მოსაზიდად გვაქვს წელს ჩასმული დაახლოებით 500 ლარამდე, რომელიც არა რომელიღაც ერთ-ერთ კონფერენცია იქნება, ეს გამოფენები იქნება, მოვაწყოთ, გავაგზავნოთ ჩვენი წარმომადგენელი იქ, რომ რეკლამირება გავაკეთოთ. მაგრამ ასე ადვილად მგონი არ ხდება ეს. ძირითადად მოიკლო 7%-მა საქართველოში ვიზიტორების რაოდენობამ. ცლიერად. და ნაკლები. იმიტომ რომ ეს სიტუაცია მთელ მსოფლიოში ისეთი დაძაბული, როც ახლო ქვეყნები როგორიც უკრაინა, რუსეთი
ძირითადად მომხარები და ვიზიტორები იქიდან იყვნენ შემოსული ჩვენი. კი, პოლონელები ყავდა ძალიან მეტად, ცოტა ჭირს. მაგრამ ჩვენ აი სტატისტიკას თუ გადავხედავთ 2015 წლიდან პირიქით ზრდა არის ჩვენთან. დაახლოებით არ ვინაგებს სტატისტიკას. წინა წლებთან შედარებით 13 წელში 1622 კაცი შემოვიდა. 2014-ში 1606. 2015 წელს 1705. ეს თანხეთას არის აღება მის მომადება. თებერვალშიც იგივე სიტუაცია გვაქვს. 10-ის მონაცემებით 378 კაცია 2014 წელს შემოსული, 2015 წელს 498. ეს დადებითი ტენდენცია. რამდენი პროცენტია ბატონო? ზუსტად ხო არ და დაახლოებით 5%. დაახლოებით 5%-ია. Да. მეორე რას თავის მოვალეობას ასრულებს ციხე ეს გასულ წელს შემოვიდა 116000, 117000 ვიზიტორი. დიახ. ეს რომელიც ბილეთი აიღეს და შევიდნენ დაათვალიერეს. მაგის გარდა მოდიოდა ვიზიტორები, რომელიც ქვედა კომერციული ნაწილისა და სხვა ნაწილი არ შედიოდა იქ. ეს 116000 კაცი ახალციხეში შემოვიდა. დიახ. და დახარჯა ეს თანხა რაღაც გამკვეული 10 ლარი და 20 ლარი, გონი მოსახლეობისთვის მეტნაკლებად, იქ ვისაც სასტუმროები აქვს, მაღაზიები აქვს, ბაზარია და ის არის. ეს თანხა მგონი დაბანდა აქ და აი ეს დადებითი ერთ-ერთი მხარე აქვს ამ ციხეს, რომელიც ძირითადად ჩაფიქრებული იყო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. თუ დაუშვათ ნორმალური სიტუაცია ჩამოყალიბდება ყველგან, ეს არ არის დამოკიდებული ჩვენ საწავართ რა გამოფენებში მივიღებთ მონაწილეობას, თუ სტაბილურობა არ იქნება მსოფლიოში, ვიზიტორები არ შემოვიდა. თქვენ აქცენტს აკეთებთ ვიზიტორების რაოდენობის ზრდაზე და ძირითადი შემოსავალი ციხის არის სწორედ ვიზიტორების მიერ ნაყიდი ბილეთებით მიღებული შემოსავალი. მაშინ რატომ ჩნდება პრობლემა და რატომ დგას პრობლემა ციხის დაფინანსების საკითხთან დაკავშირებით? ის საკმო სტატისტიკის მონაცემებით, რაც გვაქვს ჩვენ ამ სამი წლის მანძილზე, შემოსავალი ციხის არის ამ ვიზიტორებიდან 500000-ამდე. 520 იყო, 590, 570. ეს უნდა ჩავთვალოთ საშუალო შემოსავალი, რაც შეიძლება ციხე მიიღოს მოგების სახით. ეს საკმარისი არ არის ციხის ნორმალური ფუნქციონირების. აი წლის განმავლობაში ციხეს რა თანხა ჭირდება იმისთვის, რომ თავი გაიტანოს, შეინახოს? დაახლოებით 700-დან 900000-ამდე გააჩნია აი შტატების ნორმალური ჩამოყალიბება. ეხლაც ყავს ისეთი შტატები, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს ციხე. არა აღნიშნულობა, მე ვიქნები დირექტორი, ბატონი გია იქნება მერითვის. ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩამოყალიბდეს. რა რაოდენობის შტატი გჭირდება, რა გჭირდება, რეალური რა არის, რა თქმა უნდა სეზონზე და იმაზე. მე მგონი არავინ არ გვაპატიებს იმას ბიუჯეტის თანხები. ისე გავფლანგოთ, გავხარჯოთ, მოკითხავენ ამას ყოველდღეს და მე ვცდილობ, არა ნიშნულობა რა მოვალეობას ვასრულებ იქამდე ხო ვიყავ, რომ რეალური თანამშრომლები შევარჩიოთ, შტატები ჩამოყალიბდეთ და არასდროს აღარ იქნება, აღარც გიძებს ექნებათ პრობლემა, აღარც იმწყლის მომსახურე ხალხს, აღარც გამწვანე. აი ამ დროისთვის თუ გაქვთ დათვლილი კონკრეტულად სეზონზე რამდენი თანამშრომელი გჭირდებათ იმისთვის, რომ კარგად იმუშაოს ციხემ და დაუშვათ, როცა არ არის სეზონი, მაშინ რამდენი თანამშრომლით წვდებით საქმეს და ციხის ბოლომდე ფუნქციონირებას? ზამთრის პერიოდში დაახლოებით 60 კაცამდე ჭირდება მაინც ციხეს, რომ ნორმალურად იფუნქციონირებს. ამ წუთში რამდენი თანამშრომელი? 73 ყავს. დიახ. 73. და სეზონზე? ხო, სეზონზე დაახლოებით 80 კაცი, ეს საშუალო ციფრია. თუ საშუალება იქნება და შემოსავალი იქნება, შეიძლება, იმიტომ რომ ვიზიტორების რაოდენობა იზრდება, მეტი პრობლემებია, მეტი გასაკეთებელია იქ და ამიტომ ამ ეტაპზე და რამდენიმე წელი, არ დაუშვათ 1 წელია თუ 2 წელი, ამას ვერ განსაზღვრავთ, ეს ვიზიტორებზეა დამოკიდებული. სუბსიდია გჭირდება, ამიტომ რომ ეს ხელფასები და სუბსიდია რამდენი უნდა იყოს, რამდენი გჭირდება, საკმარისია დაუშვათ ის, რასაც წელს ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან. ამას ახლა ვერ განსაზღვრავთ. ეს შეიძლება სუბსიდია
წლის ბოლოს გამოჩნდეს რომ არ დაგჭირდეს საერთოდ და ეს 200000-ზეც არ გჭირდებოდა, შეიძლება 400000-ზეც არ მიყოს, ეს ვიზიტორების შემოსვლაზეა დამოკიდებული. ეს ცოტა ძლიერი გასათვლელია. თუმცა სწორედ სუბსიდიის გამო წლის დასაწყისში თანამშრომლების რაოდენობა შეამცირეს და ხელფასის რაოდენობა მაც შეამცირეთ თანამშრომლებს. ეს სწორად მინდა და მინდა თქვენ ტელემაყურებელს სწორად აუხსნათ. ეს არ გამიგოთ. უკეთროდითით რა სწორედ სუბსიდიის შემცირებით ახსენით, მაშინ ახსნათ სიხემ ხელფასების კლებას და თანამშრომლების შემცირებას. მოდი ასე მიუდგეთ ამ კუთხეს რა. დიახ. შეიძლება მე რო ყოფილიყავი იგივე სუბსიდიან ქონიყო 700000, მაგრამ საჭიროდ არავთვლი მე ზამთარში რომ ყვილად ვიღაცამ ხელფასი აიღოს. მე კი შევდივარ მდგომარეობაში რომ ოჯახები აქვს, უმუშევრობა არის, მაგრამ აი უსაქმურობაში თუ ხელფასი უნდა გადაუხადო, ზოგიერთ მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ არავის, იმიტომ რომ ზამთარში არ არის საჭირო ამდენი ხალხი. შემცირებით შევამცირეთ ჩვენ ისეთი შტატები, რომელიც იყო დირექტორის მოადგილე იყო ადრე, ის შტატები გაყვეს, დანიშნეს ერთი კონსულტანტი, მეორე ჩეველი, მესამე რაღაც შტატები შეიქმნა, რომელიც არა ეს ხელს უშლიდა პირიქით ციხის ნორმალურ ფუნქციას. კი ბატონო, და სანამ ბატონ გიასთან გადავიდოდე კითხვით, ერთსაც ჩაგეკითხებით. თუ შეიძლება რა ამას. ჩვენ არ გავანთავისუფლეთ ხელშეკრულებით, ვინც იყო ჩავთვალეთ ეს აპრილამდე. დიახ. და აპრილის ჩათვლით ოქტომბრამდე ხელშეკრულებით უნდა ავიყვანოთ, როცა ციხეს ნორმალური ფუნქციონირება ჭირდება, მე უნდა მოვხადოთ ბოდიში და ისევ ისე წავედეთ. კი ბატონო, თუმცა მაშინ როცა ვიზიტორები ჰყავს ციხეს, როცა არის ესე ვთქვათ ცხელი სეზონი და აი მაგალითად ისევ მაგალითისთვის მინდა გიდები მოვიყვანო ისევ კიდევს უმატებთ ხელფასს ზაფხულის, ანუ სეზონის შესაბამისად. აქვთ მათ სახელფასო დანამატიან პრემია? დანამატი ჩასული გვაქვს კიდევზე, იმიტომ რომ ახან ხელფასები ცოტა მოაკლდათ, დაახლოებით 100 ლარით შარშან გაუზარდეთ, მე ისე მოვაკელით. ჩასმულია ჩვეულებრივად ეს დანამატის სახით, მაგ კიდევზე, თუ საშუალება იქნება შეფცაც, რომ ის დანაკარგი, რაც მოვაკელით ხელფასი, იგივე აღნაზღაუროთ ეს ჩვეულებრივად ხარტაღრიცხვაში გვიზის. კი ბატონო. დაწყმადნენ ჩვენი კიდები სამხრივ, რომ პრობლემა არა. იმიტომ რომ მართლა შეიძლება ითქვას მაზურგზე გადადის მთელი ცხელი სეზონი დიდწილად. დიდწილად ყველაზე გადადის იქ. ყველა თანამშრომელი თავის მოვალეობას. არა, რა თქმა უნდა, ყველა მუშაობს ამაში, ეჭვი არ აღსეპარება ბატონო, უბრალოდ. არის, ნუ კიდებს ძირითადად დაწვითო აქ ყველაფერი ჩვენი სახეა და ჩვენი ის არის უნდა გამოაჩინოს. ეს მარტო ის გიდის მომსახურება არ არის, აქ არის მომსახურება ქალაქში რო შემოდის, ეს უნდა დავანახოთ ვინა ვართ და რანი ვარ ჩვენ. მაგრამ იქ ყოველას თავისი მოვალეობა აქვს და ყოველ ასრულებს იმ თავის მოვალეობაზე. რა თქმა უნდა. ყოველ დასაფასებელია ეგ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ბატონო გია, რა უნდა გაკეთდეს კონკრეტულად იმისთვის რომ ციხე გახდეს მომგებიანი? აი რა იდეა გაქვთ, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? Ну идеები ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ახლა მუშაობთ ჩვენ ამ საკითხებზე, ჩვენი საფინანსო საბიუჯეტო კომისია, ასევე ინფრასტრუქტურის სამსახური დავალებული აქვთ და ამის შესახებ იქნება ასევე მოადგილეებს აქვთ დავალებული და ჩვენ ბევრ რაღაცას ფიქრობთ რომ აქ შევცვალოთ და რაღაცა უკეთესისკენ წავიყვანოთ. დავალებული ეს პროექტების იდეა, ასკურს ფაქტობრივად პროექტები, იდეები და საერთოდ როგორ შეგვიძლია ამ სიტუაციიდან გამოვიდეთ ისე რომ არც არავინ დაზიანდეს და ციხე პირიქით მისი როლი უფრო გაიზარდოს. ბატონო მაილომ რაც ბრძანა ეს სრული სიმართლეა, ციხეა ზუსტად ის ადგილი რომელმაც ამდენი სასტუმრო, ამდენი მაღაზია, ამდენი ვთქვათ რაღაცა სავაჭრო ობიექტი და სხვადასხვა გასართობი საშუალებებს მისცა საშუალება რომ ფუნქციონირებს. მაგრამ ამას ჭირდება სწორი მიდგომა, ეს კიდე მინდა ერთხელ აღვნიშნო რა. ეს არ უნდა იყოს ვიღაცის პირადულ რაღაცებზე აწყობილი, ეს უნდა იყოს ქალაქის სასიკეთოდ და ციხის სასიკეთოდ, რა თქმა უნდა. ეხლა ამ პროექტებზე ლაპარაკი ჩვენ ძაშორს წავიყვანთ რომ. მაგრამ ელემენტარულად გეტყვით რომ თუნდაც პარკინგის პრობლემა, რომელიც ზევით ზედა მხარეს სადაც ჩერდება ეს ავტობუსები და ეს არის ჩვეულებრივად მიტოვებული თემა, რომელსაც შეუძლია დამატებითი შემოსავლები მოუტანოს ციხეს.
ასევე შეიძლება გასართობიათ აქციონების გაკეთება, რომლებიც კიდე დამატებით შემოსავლებს მოიტანს ადგილის გაქირავებით და ასევე სამუშაო ადგილები შეიქმნება სხვებისთვის, სადაც შეგვიძლია თქვა აქედან გამოთავისუფლება. თუმცა ფაქტობრივად გასულ წელს შეიძლება ითქვას, რომ ციხის ტერიტორიაზე ძალიან ბევრი შენობა, რომელიც ციხეში დგას თვითონ და არ ამის მიმდებარე ტერიტორიაზე უფუნქციოდიყო. შეიძლებოდა, მე ვფიქრობ, აქამდე ამ შენობებისთვის რაღაცა დატვირთვა მიგვეცა ან გაგვექირავებინა. ჩვენ მაღაზე ზუსტად დავიწყეთ მუშაობა და პირველი მაგალითები არის რამოდენიმე კონფერენცია ჩატარდა იქ თუნდაც სააქტო დარბაზში ზევით ციტადელში, რომელიც უკვე მოგცემს იმის შედეგს, რომ რეკლამირება მოხდა, ძალიან ბევრი უცხოელი ცნობილი სახეები იყვნენ და ამ ადამიანებმა უკვე გააკეთეს რეკლამირება, ბევრი მოწვევაც ექნება ბატონილოს, მაგრამ ახლა თუნდაც დღეს მეუნებოდა, უკვე არის ამის დაკვეთები და ეს გაგრძელდება, მაგრამ აქ არის შესაქმნელი, რომ ზამთარში იმუშაოს, ამ როცა სეზონი არა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ზუსტად იქ მოвихმაროთ იმ საკითხში, რომ იქ გათფობა გაკეთდეს, სხვა რაღაცები გაკეთდეს, რომლებიც მნიშვნელოვანია. თუ ამ დარბაზში გაკეთება, გათფობა, ეს უკვე ზამთარში წიმუშავებს. მე ასევე მინდა ვთქვა იმ ობიექტების შესახებ, რომლებიც თვითონ ციხეში მუშაობენ. აი მათ მათაც სწორი მენეჯმენტი უნდა წარმართონ და ვთქვათ იმაზე ლაპარაკი, რომ ბატონილოსთანაც მიდიან და ჩემთანაც ბევრი იყო, რომ ქირას ვერ ვიხდით, ასე არის ესეთი მდგომარეობა, ასე რომ ვერ გადავიხდით. ეს იმას ნიშნავს, თუ ვერ გადაიხდი, ვერ იმუშავებ. ვინც გადაიხდის, ის იმუშავებს. ხო და ჩვენ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო მერის პრეროგატივა ერთი მომენტი და რაღაც თანხები არ იყო გადახდილი იმ ორგანიზაციებს დაურეკეთ, მერის როლი და მერიდან დარეკილი ცოტა სხვანაირი აღჟღერს ალბათ და თქვათ 12000 და 20000 რო არ იყო გადახდილი, მოხდა წლის ბოლოს ამის გადახდათ, რომელიც წლის განმავლობაში უნდა შესულიყო. უნდა შემოსულიყო და ზუსტად სუბსიდიის სახით უნდა მიწოდებოდა ამ თანხებიდან, იქნებ თავის ის არის რეგულირება. აქ ძირითადად რესტორნებია და ბარი, რომელ ვის კონდა ეს დავალიანება, რომ ეხა ამაზე დავწვრილმანდებით არ მინდა, გადაიხადეს და უკვე ამას პრობლემა არ არის. ხო, გადახდილია უკვე, რას თავარია გადაიხადეს, წლის ბოლოს ყოველ შემთხვევაში მოხდა ამას გადახდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე თამუნა მინდა თქვენს გთხოვოთ და და ყველას, ვინც ამას ეხება თუ პრესიდან გამომდინარე, იმიტომ რომ პრესას აქვს ძალიან დიდი საშუალებები, რომ რაღაც თქვას ისიც და ესეც, მაგრამ მინდა რომ ერთი რამე გთხოვოთ, აი როდესაც აჟიოტაჟი ტყდება ზუსტად ამაზე, ეხლა გიდებთან დაკავშირებულ პრობლემაზე როდესაც ვლაპარაკობთ, ზამთარში, იანვარში, როდესაც შემოდის თქვათ 8000 კაცი შემოვიდა, ხო ბატონო, წელს ხო იანვარში ზუსტად 8000 კაცი 1700 არა, ხო 1700 8000 თანხით შემოვიდა. არა, თანხით შემოვიდა. 1700 ადამიანი შემოვიდა. ამას 14 კიდე არ ჭირდება ჩემის აზრით. არ ჭირდება. ანუ ფიქრობთ, რომ არა, მე არ ვფიქრობ. გიდების რაოდენობაც ჩემი აზრია. სამთის პერიოდისთვის ეს უნდა იყოს სახელშუკრულო პირობებზე აწყობილი და მათ ხელფასი უნდა გაეზარდოთ, ისე მე ვფიქრობ, რომ თქვათ ის ზამთარში რასაც არ იმუშავებენ, ვინც არ იმუშავებენ, ეს ანაზღაურება მოხდეს, ამის გათვლა არის საჭირო. იმიტომ რომ 18 გიდი ხა ფაქტურად თვითონ 14 გიდი. ხო, 14 მუშაობენ. არ მუშაობენ, ну არ არის იმდენი საქმე რომ ზუსტად, მაგრამ ზამთარში, ზაფხულში შეიძლება უფრო მეტიც დაგჭირდეს, არა ბატონო? კი. შეიძლება უფრო მეტიც. ხო და თუ კი ისინი იმუშავებენ და გაზდიან თავის შრომის უნარიანობას, თანხებით მეტი ექნება. თუმცა როგორც გიდები აცხადებენ, მათ სამუშაო ყოველთვის აქვთ, ისინი როგორც ჩემთან საუბარში ამბობენ, გარკვეულ უცხოენებსაც ეუფლებიან იმისთვის, რომ უფრო მეტი უცხოენოვანი ტურისტი. ძალიან კარგია. მე მივესალმები ამას. ინფორმაციის მიწოდება მათ ენაზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოელი ჩემოდის და აუცილებელია ეს და ეს თვითონ მე ესეც ვთვლი, რომ ბაზარის დაარეგულირებს ამ სიტუაციას. ეხა ჩვენ ავიღოთ ელემენტარულად, ახლა უბრალოდ სავაჭრო ობიექტი, სადაც ზამთარში მუშაობს ხოლმე ორი კაცი და სხვაგან მუშაობს 100 კაცი. ბიუჯეტის ხარჯზე რატო უნდა მოხდეს ამის კეთება? მე ეს, როდესაც ჩვენ ქალაქში ისეთი ინფრასტრუქტურა, როგორიც არის თქვათ კანალიზაცია, სხვა სისტემები, ქუჩები არის მოუწესრიგებელი, ეს თანხები წარიმართოს იქით და არა თქვათ ვიღაცის რაღაცა პრობლემის გადაწყვეტაზე. კი ბატონო, ეს პრობლემების გადასაწყვეტია, მაგრამ ეს პრობლემები ცოტა სხვა ხედვით უნდა გადა, არა ბიუჯეტის ფულის ხარჯზე. უნდა გადა სხვა ხედვებით. როდესაც შემოსავლები გავზარდოს, სწორი მენეჯმენტი გავაკეთოთ, ინფრასტრუქტურა განვითარდეს, კი ბატონო, ეს ძალიან ყველა ამას ლაპარაკობს, მაგრამ ეს კონკრეტულად როგორ უნდა გაკეთდეს, ეს ვიცით
ამაზე ეს უნდა გავაკეთო სპეციალისტებმა, არა ყველა ვინც ახლა მოვა ოდიში რომ იყვის რომ ეს უნდა გავაკეთოს. კი ბატონო, უნდა გავაკეთოს, მაგრამ უნდა გავაკეთოს სპეციალური მეპურე უნდა გამოაცხოს. რა თქმა უნდა, გარდა ამ საკითხების, ანუ ციხეზე დაფინანსების პრობლემებისა, ციხე ბოლო პერიოდში კიდევ ერთი საკითხის გამო მოხდა საზოგადოების ყურადღების ცენტრში, ეს არის ის, რომ მას დღემდე არ ყავს დირექტორი ბატონილო, დირექტორის მოვალეობის შემსრულებელია. თქვენ როგორც კი მერის პოზიციაზე აგირჩიეს და უკვე უფლებამოსილებას შეუდეგით, თქვენი პირველი განცხადება მახსოვს იყო ასეთი, რომ აუცილებლად გაათავისუფლებდით ციხის დირექტორს და ციხეზე დაინიშნებოდა დირექტორად ხელმძღვანელად კარგი მენეჯერი. ბატონი გუჯაბიჭაშვილი ნამდვილად გაათავისუფლეთ, თუმცა ციხეს დღემდე არ ყავს დანიშნული დირექტორი. თქვენმა მოადგილემ ბატონმა ზაზამ განაცხადა, რომ ეძებთ მენეჯერს. როგორ ეძებთ ბატონო გია და რატომ ესე ვთქვათ გაჭიანულდა ეს დროში? დიახ. კი ბატონო, მაგაზეც გიპასუხებთ. ჩვენ რაც თავარია ხა ბატონილი რო დავნიშნეთ, ის არის მაინც ტექნიკური მუშაკია და ტექნიკურის მხრიდან მე ესე ვთვლიდი, მაგრამ მან ისე კარგად დაიწყო, რომ უკვე ეს პრობლემა მომეხსნა. თქვათ რომ იქ რაც არის, მე რასაც ბატონილო დათავაც. ბატონმაც არ შეიძლება და ჩვენ ამასაც განვიხილავთ, მაგრამ არის კიდე სხვა საკითხებზეც მუშაობთ, ხა კონსულტაციები გავდივართ იმ სპეციალისტებთან, იმიტომ რომ ციხე, ეხა თვითონ ეს ციხის თქვათ დირექტორი. დიახ. და თქვათ მე მაქვს სხვა მერიას აქვს სხვა IP-ებიც. არც იმათ ვაყენებ ეხა შეურაცხყოფასთან. უნდა იყოს ცოტა სხვა ფიგურა. მე ჩემი ხედვა არის, რა თქმა უნდა, შეიძლება სხვა სხვანაირად შეხედოს. მაგრამ ამ წუთში ბატონიილო რასაც აკეთებს და როგორც აკეთებს, ჩემთვის ეს ძალიან მისაღებია და ძალიან მომწონს და აუცი ამასაც ფიქრობთ ალბათ რომ როგორი უნდა იყოს ახალციხის ციხის დირექტორი მენეჯერი შეგიძლიათ გითხრათ? უნდა იყოს ადამიანი რომელსაც ფაქტობრივად მეშვიდე წია ეძებთ ბატონებია. კი, მე სწორად გამიგეთ ხა ამ შვიდიც გამალობაში ძირითადად ამ საქმით არ ყოფილვარ დაკავებული ამის ძებნით. რა თქმა უნდა, ძალიან მინდა რომ ეს დაინიშნოს დირექტორი და ერთხელ დასამუდამოდ ამაზე ლაპარაკი შეწყდეს, მაგრამ ძალიან ბევრი საკითხები იყო ახალციხეში გადასალახავი და არის კიდე. დიახ. და არა მარტო ახალციხის პრობლემები, ჩვენი ურთიერთობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან, იქ რაღაცები შეიცვალა, იქ რაღაცები ჩვენასაც ველოდებოდით. აი, როგორი უნდა იყოს ციხის დირექტორი და როგორი ციხის დირექტორი უნდა იყოს ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი, რომელიც იქნება ჯერ პირველ რიგში ახალციხეზე შეყვარებული ის ადამიანი და ეს ციხე ზუსტად მისთვის იქნება ის ადგილი, საიდანაც ახალციხეს იგივე ბევრი რაღაცების იკეთებები მოუვა. აი ესეთი არის. როგორ ეძებთ ბატონო გიორგი, როგორც ვიცით თქვენ ვაკანსია არ გამოგიცხადებიათ ამ დრომდე და თქვენ თქვენ პრესკონფერენციაზე განაცხადეთ რომ გაქვთ უფლება დანიშნოთ და ამას გამოიყენებთ, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ვაკანსია არ გაქვთ გამოცხადებული, ხომ არ უნდა ვიგულისხმოთ რომ ასეთ კადრს თქვენ სანაცნობო წრეში ეძებთ, იმიტომ რომ უცნობი ასეთი ადამიანის შესახებ შეიძლება ვერც კი გაიგოთ თუ თქვენ ვაკანსიას არ გამოაცხადებთ და ის განაცხადსა შე მე როგორც ქალაქის მერს მაქვს ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღების საშუალება და ძალიან ბევრი ინფორმაციას ფლობ სხვადასხვა ადამიანებზე და საუბრობს. ეხლა ეს სამხრივად არ უნდა იყოს თქვათ მეცნიერი ან სამხრივად მენეჯერი, ეს უნდა იყოს ეს ორივე ფუნქციები ჩემს აზრით მაშინ უნდა იყოს გათავისებული. ასევე მისი პატრიოტიზმზე და ამაზე ხომ არ ყავთ უკვე შერჩეული? არა, არა მყავს, განვიხილავ რამოდენიმე კანდიდატურას და იქიდან დაახლოებით რამდენს განიხილავთ მაინც? დაახლოებით 7 კანდიდატურა არის და იქიდან განვიხილავ. ყველა ადგილობრივია? თითქმის 2 არის. ახალციხელები თუ რეგიონს გულისხმობთ ზოგადად? არა, 5 ახალციხელია და 2 რეგიონის მასშტაბით. დაახლოებით როდისთვის უნდა ველოდეთ რომ უკვე? რა ვიცი, სულ მალე იქნება ალბათ ამ. რამდენია სულ მალე? რა ვიცი, ახლა ზუსტად 2 კვირა 2 თვე დაახლოებით მაინც. ახლა მაგას შესახებთან უნდა ცოტა ისეთი საუბარია. ჩვენ ამ ახლა მე ძალიან ბევრი საქმე მაქვს გაზაფხულია. იცი თქვენ ბიუჯეტთან დაკავშირებული, ჩვენ გადავედით ხაზინაზე. იქ პრობლემებია მთელი რიგი, რომელიც შესახებაც აცნობეთ და არა მარტო ჩვენთან მთელი რესპუბლიკის მასშტაბით. ჩემი საზრით ძალიან მომზადებელი არის ფინანსთა სამინისტრო ამასთან დაკავშირებით და
ციხის დირექტორის თემას რომ არ გავწეთ, ორივესთან მექნება ეს შეკითხვა. ციხის თანამშრომლები მიიჩნევენ, რომ რადგან ახალ ციხის ციხე იურიდიულად არის დაქვემდებარებაში ადგილობრივი თვითმმართველობის კარგ მენეჯერსაც გაუჭირდება სრულფასოვნად იმუშაოს, იმიტომ რომ ის მაინც თვითმმართველობის დაქვემდებარებაში იქნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს მომენტი ხელს ხომ არ შეუშლის მუშაობაში? ციხის ვერ გავიგეს, ესე იგი საკუთრებაში უნდა იყოს კარგად რო იმუშაოს. Ну რაღაც მიიჩნევენ თანამშრომლების, მიიჩნევს თანამშრომლების ნაწილი, რომ ამას შეიძლება გარკვეულწილად აი სადუნაიოს მაშინ არა მენეჯმენტის თავისუფლებასაც მე მგონი ასრულდავენ ამ ყველას აქვს საშუალება, საშუალება მოიძიონ ვიზიტორები, მოიძიონ სხვა დაუშვათ ის ცარიელი შენობები. დამოუკიდებლობის ხარისხზეა საუბარი, ამას ვამბობთ. დამოუკიდებელი რომ ყველა შეუძლია მოძებნონ ის გზა, რითიც ციხემ უნდა ერჩინოს თავი და შეინახოს. მე მგონი არავინ არ უგზავნოს, არც მერია, არც გუბერნია და არც დირექტორია მას და. კი ბატონო, თქვენ მე გეტყვით ამასთან შესახებით. ახლა მე ზუსტად ხვდები ეს ატომაც მოდის და ზუსტად აი იმ ზედმეტი სუბსიდიების ხარჯზე. მე გეტყვით ახლა არ მინდოდა ამის შესახებ მესაუბრება, მაგრამ ახლა ეს უნდა ვთქვა აუცილებლად. როდესაც აი სამსახურები და მაგით ბატონი ილონაც ძალიან კარგად ის მაგალითად იყო ესეთი სამსახური საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური. და იყო პიერ მენეჯერები ამათ. პიერ მენეჯერები იყვნენ დაკავებული რითიც რო გითხათ ახლა ბატონი ილუძე და მეზოებს აკონტროლებდნენ მეზოების მუშაობას წინა ხელმძღვანელობის დროს. ახლა ეს სწორია და საზოგადოებრივი სამსახურთან საზოგადოებრივი სამსახური იყო შექმნილი. ასაჭირო. რამდენი თანამშრომელი იყო ამ სამსახურში ბედნიერი? 3. და აღარ არის ახლა ერთი შტატი და ერთიდან თანამშრომელი დატოვეთ თუ? კი, ერთი. არა, საერთოდ ის რაც იყო ის ხელშეკრულება დამთავრდა და გაუშვით ეს ხალხი. დიახ. ზოგიერთი ცოტა ადრე გაუშვით, იმიტომ რომ არ იყო საჭირო ეს. უფუნქციოდ იყვნენ იქ. გააკეთებდნენ იმასაც, გასაკეთებელი იყო და ვერც გააკეთებდნენ. იმიტომ რომ საზოგადოებასთან ურთიერთობას არ ჭირდება 17 საფოთლე ერთი ადამიანის ციხესთან. ერთი ადამიანი ჩვენ ახლა რა შეიძლება დამოუკიდებლობაზე აღმინდებლო. ჩვენ აბსოლუტურად არაფერში არ ვზღუდავთ მათ. ერთადერთი დირექტორს დავნიშნავთ. ახლა დირექტორი ციხის არჩევნებით ვერ იქნება. არჩევა ვერ მოხდება და საარჩევნო სისტემას ვერ მოვიგონებთ ამისთვის. დავნიშნავ მე ხალხი მენდო ახალცხელები მენდვენ და მე ამირჩიეს და იმაშიც მენდობიან რომ მე მგონი რომ დავნიშნო და ეგენი არიან ახალცხელებიც ახლა შეიძლება იქიდან ბევრს ჩემთვის არ მოუწია ხმა მაგრამ ეს აი ყო გამოწეული ზუსტად იმით რომ თანხები იყო ძალიან ბევრი დიახ თავის დროზე და ეს თანხები ხეშად რო გითხათ ახლა გააზარმაცა თვითონ ეს სიტუაცია თავიდანვე რომ დოტაციაზე დამჯდარიყო ეს და დამჯდარიყო თავის შემოსავლებს და დოტაცია ნორმალური ყოფილიყო მაშინ უკვე სტორი მენეჯმენტის პირობებში უფრო უკეთეს და უფრო გამოცდილი სიტუაცია შეექმნებოდა. ეხლა მე არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ იქ რომ დაველაპარაკოთ ცოტა, ეხლა ბუღალტერი რომ ამოდა ის არ შეივსო ისინი რა ქვია. იმის გამო რომ ფული არ ქონდა. ეს ხო არასწორია აგერ ბატონმა ილონ ქვა. ეს იყო ბძანება და მათ 25000 სუბსიდია. მან განაცხადა რომ ეს ფინანსური არა, არავით არ ფინანსური. დირექტორი თვლიდა რომ ძალიან ბევრი ფული მიდიოდა თქვათ იმაზე რა ქვია და აღარ ყოფნინდა ხელფასებში და კიდე აპირებდა ისო დირექტორად არჩენილიყო. მე დამერწმუნეთ 150 კაცი ავიდო და საშტატო არა ნორმალურად ადები. თუმცა ახლა ბატონი გუჯა არ არის ჩვენთან გადაცემაში, თუმცა ის აცხადებს რომ არასდროს არისო შტატები გაბერილი ახალ ციხეზე და რომ ძალიან დიდია ციხის ფართობი და ყველა ადგილს ბატონ გუჯა სტორი მენეჯმენტი და მომვლელი მაუზებს იმით და ზუსტად იმ კურიოზებზე გეტყვით, როდესაც იქ ბალახზე გადასვლა სად არის ესეთი წესები, ბატონი გუჯა შემოღებული რომ იქვე ფეხს ვერ დაადგამდნენ და ზოგჯერ ესეთი შემთხვევები იყო, გოგონებს გადაუგრიხეს ხელები გამოიყვანეს. თქვენ არბოთ არიცით კიდე ეს ცნობილი ადამიანები ელემენტარულად. ასე ხმობთ. აი ბალახზე დაადგეს ფეხი და უთხრეს აუ რატო დაადგე ფეხი და ხა შეიძლება ვიზუტოთ ასეთ. ეს ბაჭონი გუჯას ბრძანება იყო. და იქ ციხე იყო რაღაცა ესე იმაში დაცვის ქვეშ. ეგონება რამე საიდუმლოები ობიექტი იყო. დასაჭირო იყო ესეთი რაღაცა. კი, იქ უნდა მარეგულირებლები უნდა იყვნენ რაღაც მეუთითონ თქვა ხო არ გადადგან რაღაცა არის, მაგრამ იმ შესახებ ხა ზოგი ბალახზე გავიჟლოს და ზოგი იმაზე რა ქვია. დიახ. სხვა ადგილზე ამის ადამიანებზე ამ აი ეს ცოტა სხვა ტონით უნდა მეუთითონ და არა ისე როგორც მე. ნუ ხა იქ ბევრი რაღაცები იყო. და მე მინდა რომ ზუსტად ეგ გითხათ რომ ხა ეს დაპირისპირების და მე გუჯასთან
ჩემი პირადი. ეს არ არის დღეს ბატონი ჩა. ხო, არა, არ ამაქვს ესა. მე არ მომწონდა მისი მენეჯმენტი და ყოველთვის მომფამოს არასტორად აკეთებდა. დღესაც უთქვი და სადაც უნდა ეგ დავამტკიცებ. დიახ, თუმცა ბატონი გუჯა სხვა აზრზეა და ამ შესახებ მან განაცხადა კიდეც. დიახ, ბატონელია, ბოლო კითხვები უნდა დავსვათ. მაგალითად, გასულ წელს 2014 წელს რა პროექტები, რა კონკრეტული პროექტი განხორციელდა იმისთვის, რა პროექტები განხორციელდა, რომ ციხეს რომ ციხეს უფრო მეტი ტურისტი ხოლოდა, მეტი ვიზიტორი რომ მოგეზიდათ. დეკემბერში იგივე მოგიყვანეთ კიმეორეთ ისე ჩვენი საკუთარი და რეშტული ბუკლეტები დავარიგეთ ბორჯომის, ბაკურიანის, ქუდაურის და თბილისის რამდენიმე სასტუმროებში. ამან შედეგი გამოიღო. ეს რაც უფასო რეკლამაში რო ჩავთვალოთ ეს რა საშუალებაც ჰქონდა ჩვენ. დანარჩენი ის რა პროექტებიც ჰქონდა, ის კონფერენციები იყო, ამერიკიდან იყვნენ ის პანელები რო გააკეთეს ბატონობია იქ. დიახ, ციხეებთან იქ უზარმაზარი შედეგი გვექნება ალბათ მაგედან, იმიტომ რომ ძალიან დაინტერესდნენ ამ ციხით და იქ. ამას ალბათ წელს მივიღებთ ამ შედეგს იმ გასული წლის მუშაობისა როგორ იყო. დიახ, როგორც ყოფილმა გამგებელმა ბატონმა გელა დემეტრაძემ განაცხადა, მაშინ როცა ის იყო გამგებელი, ხუთი სკულპტურული პროექტი გააკეთეს და ის აცხადებს, რომ ეს პროექტები დღეს ადგილობრივ თვითმმართველობაში დევს, თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობას არც ერთი სამინისტროსთვის მათი დაფინანსების მოთხოვნით არ მიუმართავს და როგორც ის ამბობს, არც კი მოუსინჯავთ იქნებ ფულს აძლევდნენო. და მან პირდაპირ ციტირებას გავაკეთებ, თქვა რომ თითი-თითი არ დადებულა ციხეზე მას შემდეგ, რაც ჩვენ ბატონი გელას განახლდა სხვა განცხადებას არც მოველი, იმიტომ რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ჩვენ კუთხეში, მხარეში და ის აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და ეს არა მარტო ის აკეთებს, ამას აკეთებს მათი ხელმძღვანელობაც. დიახ. ამას აკეთებს რესპუბლიკის მასშტაბითაც, რომ არაფერი არ აკეთება საქართველოში. ახლა ჩვენი ხელმძღვანელობა და ჩვენ თვითონ სხვადასხვა რაკურსში ერთ და იგივე თქვა ქარხანას შუჯერ ვერ გავხსნით. მაგრამ ახლა გეტყვით ზუსტად ამ ხუთ პროექტთან დაკავშირებით. მე თუ დაგაინტერესებთ მოგზაინთ და გაჩვენებთ ამ პროექტს. ეს არის რაღაც აბსტრაქტული სკულპტურული პროექტები, როგორც ბატონი გელა აცხადებს, რომლებიც ჩემის აზრით პირიქით მაგციხეს დაამახინჯებს და არავფერ სიკეთეს არ მოუტანს. ჩვენ პროექტები ამასთან დაკავშირებით მუშაობთ და ზუსტად ის დატვირთვა უნდა მოიქცეს ციხესიმაგრეს, რომ იქ იყოს ისტორიული ფიგურების, იმ ადამიანების ძეგლები, რომელიც ადამიანს კონკრეტულად დაინტერესებს და არა თქვა რაღაცის შეხება. ისინი არ არის დიდი ხელოვნების ნიმუშები, რაც არის. თუმცა მიზანი იყო რომ თანამედროვე ხელოვნება, ესე ვთქვა, ყოფილიყო იმ რაღაც. ჩვენი ხედვა ცოტა სხვანაირია და ჩვენ ვფიქრობთ იგივე ხრით, რა სკულპტურები უნდა გაკეთდეს, ბექაპირველის ძეგლზე ვფიქრობთ, რომელიც გაკეთება, ასევე იმ მოღვაწეების ძეგლებზე, რომლებიც ამ ციხეში იყვნენ და მოღვაწეობდნენ და ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სამშობლოს ღირსეული ადამიანები არიან და ზუსტად მათზე უნდა ელაპარაკონ გიდებმა. როდესაც ლაპარაკობენ ბექა პირველზე, ბექა აღბუღაზე, ისა აღბუღა ჯაყელზე და სხვა ჯაყელებზე, ასევე შალვა ახალციხელზე, ივანე ახალციხელზე, თუნდაც გურამ მამფალზე ვისი აშენებულიც არის და შენებლობა დაიწყო ამციხეზე, მაგრამ აი ეს ყველაფერი ზუსტად აი ნათელი სახეები და არა რაღაც აბსტრაქტული იმის ფიგურებით, რომლებიც ჩემს აზრით ცოტა ხელოვნებასთან გემოვნებაზე არ დაობენ, მაგრამ ჩემს აზრით ცოტა ამ ციხეს სხვა როლს აძლევს და მე მაგალითად არც ის მომწონს, რომ იქ არის ციხე შეუცვალა აბსოლუტურად პოგოდები და თქვა რუსული ეკლესიის ნიმუში და ასე შემდეგ. ციხეს უნდა ქონოდა ის სახე, რომელიც მას ქონდა და ცოტა იქ სხვა დატვირთვა მეცემოდა. ეს კომერციულ ნაწილში შეიძლებოდა ამის დადგმა ამ თქვა ამ რაღაცის ჩემს აზრით, რა თქმა უნდა. ბაჩატური და ხო ბაჩატური და ასეთი რაღაცები არა, ეს ციხე გადატვირთული იყო ზედა ისტორიული ნაწილი, რომელიც მუზეუმია და იქ ცოტა სხვანაირად შეიძლება და ამაზე მიდგომა. მე მოკლედ თქვენ უკვე მინდათ ისტორიულ ძეგლებზე და არა იმ ამ ციხესთან დაკავშირებით მინდა თქვა, ახლა ისტორიული თვალსაზრისით თუ შევხედავთ თითი-თითის დადებაზე, თქვა ციხის რაღაცის აშენება
არნიშნავს იმას, რომ იქ ყველაფერი გაკეთდა. მე მაშინ შევაბრუნებ ამ კითხოს და ვიტყვი, ეს ისტორიული ნაწილი, რომელიც განადგურდა ამ ციხეშენებლობის დროს, არქეოლოგიური მასალაა უზარმაზარი. თუნდაც ეს ყვა დაღებული რომაული აბანოები, რომლებიც პირდაპირ დააბეტონეს, ამაზე რას უბეთყვის ბატონიგელა მაინტერესებს. თუმცა ბატონიგელა აცხადებს, რომ იქ არსებული აბანოების რეაბილიტაცია ჯერ კიდევ არ არის. აბანოებზე არ ამაქვს. მე ვხვდები თქვენ სხვა აბანოებზე არ არის, მე სხვა აბანოებზე ვლაპარაკობთ, ბატონი კოპალიანი შეიძლება მოიკითხოთ, ასეთი ცნობილი არქეოლოგია, რა დღეს ჩააგდეს ის და როდესაც ნახა ეს და ნუ იქ ეს თემა კიდე ცალკეგან სახარება და თავის დროზე ამოიწევს და იმათ ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა ალბათ მოეკითხებათ კიდეც. რაც შეეხება აბანოებს, აბანოებზე ძეგლდაცვა მუშაობს. ეხლა ჩვენ ვაპირებთ, რომ 30000 ლარი გამოვყოთ დასუფთავებაზე მარტო ამის ძეგლდაცვასთან ერთად და დახურულად აბანოებზე. დიახ, აბანოებზე და ასევე 3 მილიონიანი პროექტი, 3 მილიონ დოლარიანი პროექტი ხორციელდება, რომელიც 2016 წელს დაიწყება და ტოლერანტობის გზა ექნება, აქ აბანოებიც იქნება ჩართული და კიდე ბევრი რამ სხვა, რომელიც ამ უბანში არის. აი ამის საპასუხოდ უნდა მეთქვა, რომ არ ფიქრობთ ჩვენ ამ დროზე, რომელიც საკმაოდ იქ ინფრასტრუქტურა შეცვლის და ამ უბნებში გზაბიც მოპირკეთება და ბევრი სხვა რამაც გაკეთება. ამ წუთში იცვლება იქ საკანალიზაციო სისტემა, წყლების სისტემა, წყალმომარაგების სისტემა და ახალციხის ციხის ანუ რაბათის უბნის რეაბილიტაციის თემასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ კიდე ერთ გადაცემას, მივუძღვნით ამას. მე ბოლო კითხვა მინდა დავსვას, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. რას ელით ზაფხულის სეზონისგან ბატონო ილია ბოლო კითხვა იქნება, რა მოლოდინი გაქვთ? თუ ელოდებით რომ ვიზიტორებს, რა თქმა უნდა. და ჩვენი მუშაობა შეუთანხმდებით ალბათ ქალაქის მერს, ბატონგიას, იმ რეკლამისთვის, არა გვაქვს საშუალება რომ საზღვარგარეთ გავაკეთოთ, ძალიან დიდ თანხებთან არის დამოკიდებული. და სეზონისთვის ვფიქრობ იმ საკურორტო ადგილებზე და იქ მივავლინოთ თანამშრომლები რამდენიმე ერთი დღით, ორი დღით და უფასო რეკლამა გავაკეთოთ ბუკლეტების დარიგების სახით. რამაც შედეგი გამოიღო, მე როგორც ვფიქრობ ეს და ეს უკეთესია. იმ სასტუმროებში, იმ პატარა პასიონატებში დარიგდეს, ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი ის. ზოდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ზუსტად ამ მენეჯმენტზე, რის საშუალებით უნდა გაიზარდოს ვიზიტორების აოდენობა, ამის დიდი პოტენციალი არსებობს. ჩვენ როდესაც გადავხედავთ იმ სიას, საიდან არიან ვიზიტორები ძირითადად, ეს არის რა თქმა უნდა ისრაელი, ეს არის რა თქმა უნდა რუსეთი, ეს არის რა თქმა უნდა პოლონეთი, ეს არის უკრაინა იყო, ნუ ახლა უკვე აღარ ვიცით როგორ იქნება, ასე თუ იცით იქ გამოყენებიდან არის სომხეთიც ჩვენი რესპუბლიკები, სხვადასხვა რესპუბლიკებიდან არის და საზოგადოებიდან. ეს უნდა გაიხარჯოს, რომ მათი ინტერესები, რატო არის ახლა ისრაელიდან უფრო მეტი ვიზიტორი? იმიტომ რომ სინაგოგა დგას ამ უბანში და ისინი ძირითადად ამის გულისთვის ჩამოდიან და მერე ციხესაც რო ხედავენ, ამოდიან იქ. ამიტომ ის ინტერესები ის მუზეუმის იმ ნაწილში უნდა გაიზარდოს. ებრაელების შესახებ ინფორმაცია. დიახ, უბნის რეაბილიტაცია თუ დამოხდეს, იმიტომ რომ ვიცი რომ სინაგოგამდე მისასვლელი გზა საკმაოდ სავალალო მდგომარეობაშია ბატონო. კი, ბატონო, ვიცით, ეს ახლა მიმძინარეობს ამ ინფრასტრუქტურის აღდგენა და ჩვენ ეს ჩვეულებრივად ბიუჯეტში ჩასმული გვაქვს და კიდე გეუბნებით რომ დამატებით ჩვენთვის ახლა ერთი კვირის წინ გახდა ცნობილი, მეც ახლა რაზეც გესაუბრებით რომ 3 მილიონი დოლარი ზუსტად რაბათის აი ყველა უბნების რეაბილიტაციაზე წავა. ამას ქვია ტოლერანტობის გზა, რომელიც გაივლის სინაგოგასთანაც, სომხურ ეკლესიასთანაც, კათოლიკურ ეკლესიასთანაც და მართლმადებლურ ეკლესიებთანაც. და ეს კიდევ ერთხელ იმას გააკეთებს, რომ ყველაფერი წავა წინ. ჩვენ ვიმუშაოთ ზუსტად კონკრეტულად იმ წერტილებზე, აი რუსეთიდან ჩამოსული. ძალიან ბევრია რუსეთისთვის, რუსი ტურისტებს და დამახსოვრება რა. რო აი ზუსტად ეს 28 წლის განთავისუფლება ციხესიმაგრის თურქებისაგან და ასე შემდეგ. რასაც მაგალითად ჩვენი გიდები ცოტა სხვანაირ პლანში ამბობენ და ისა რუსეთმა დაიპყრო ციხესიმაგრე. მოდით ამ თემაზე ნუ შევავ დისკუსიაში, უნდა დავასრულოთ გადაცემა, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ვმსჯელობდით რაბათის ახალციხის ციხის დაფინანსების და ზოგადად ფინანსების პრობლემაზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მერი ბატონი გია კოპაძე და ახალციხის ციხის დირექტორის დროებით მოვალეობის შემსრულებელი ილია სიდამონიძე. მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით მომავალ პარასკევს ისევ ამ სტუდიაში
განსხვავებული თემით და განსხვავებული სტუმრებით შევხვდებით. ნახვამდის. გარდაბნდებით.